დღეს ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტმა და თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლამ ხელი მოაწერეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის საფუძველზეც თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის კლინიკები უფასო იურიდიულ მომსახურებას გაუწევენ რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს. ბოლო წლების განმავლობაში მართლა ძალიან გაიზარდა რელიგიური დისკრიმინაციის შემთხვევების რიცხვი. ჩვენ ბოლო 2 წელი არის ვაანალიზებთ რელიგიის თავისუფლებით არსებულ კანონმდებლობას და სახელმწიფო პრაქტიკას და მართლაც გამოიკვეთა მთელი დიდი სპექტრი ისეთ პრობლემებისა, რომელთა გადაჭრა აუცილებელია და ამიერიდან პრაქტიკულად ვიმუშავებთ ამ პრობლემის გადასაჭრელად. ჩვენთვის თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი, იმიტომ რომ ჯერა რომ ამ პროექტის საშუალებით ჩვენი სტუდენტები გაიცნობენ უმცირესობათა წარმომადგენლებს და იურიდიული კონსულტაციების გაწევის პროცესში ისინი თავადაც გახდებიან უფრო ტოლერანტულები და უფრო მეტი წარმოდგენა შეექმნებათ იმის შესახებ, თუ როგორ ირღვევან, როგორ შეიძლება ამ ადამიანების უფლებების დაცვა.